რაკრო თივარი ყო და რამე არ ყო თივარ უარის ძიც ძალაუნებურად ყარაულობს ადამიანი იმიტომ რომ რო არ იყოს შიგნით მე შემოვლენ სულ გააფუჭებენ სულ ძირითადად მასიურად ამის ეს ძირითადად ფუჭდება კრიშიდანი უკვე კედლები რა მდგომარეობა წყალი ჩამოდის შიო ეს დაშალო ეს ცემენტით კი არ არის ნაშენები ეს არის ზევით არის სოფელი აქ წოხტებს უძახით იგიდან ჩამოტანილი სილატა მიწა სპეციალური მიწა არის კირქვა შეიცავს და იმით არის აშენებული ესეც და ჩვენი სკოლაში კუთხე იყო ჩამონგრეული ეს წელიწადს ეხა რა მაშინა და ეტაკა და გამოაშენე ის მე თვითონ შევაწყის ქვები ну ახლა ყურადღება რა ძირითადად უბრალოდ თუ რამე გაფუჭდა კი ვაქცევთ ყურადღებას ახლა რო ვთქვათ რომ ძირითადად ჩვენ დავშალეთ შანსი არ არის ეს სულ ადამიანის ხელი არ არის არ მოხდერია ეს თავის თავი რაც არის ეს ჩვივა ჟესტი შემოგვაქ შეგნით ვაწყოთ და ჟესტსაც არ კიდევ ჩადაი მაგათა ხუშელი და გამოიწვია მაგრამ ჟესტსაც არ კიდევ ხელს აკეთებს მეჩეთში შეიძლება მეჩეთში გუთ იმიტომ რომ ეს